პირველი მიზეზი ავტომატს გამოვიქეთ თბილისიდან არის რა შეხედეთ ეს და ხდება იქ და მე შეხედეთ და ხდება იქ და მე აუჩი ეს ხარ უფრო რაღაც პეური მძვანეა პეური მთები და რეალური ხალხი უფრო უხაიროა პეური ხალხი კორპუსი ქათამი ცხოვრება ბეტონის ჯუნგლებიდან შორს სა რაღაცა ჭირდება მარტივად იცი სად არის წყალი არ შედის ტვერი არ შედის გავამაგროთ ქარისაგან ჩვენი კარავი ამის გადაჭიმვის მთელი ხიბლის არის და წვიმის შემთხვევაში და ქარის შემთხვევაში დაჭიმულია და წვეთები ჩამოდის ქვემოთ და რეალურად არედება პირველი შრე მეორე შრეს და არ სულდება ფილისიდა წასვლა ბალოს ბავშვებიდან მზიდავდა სუნთაში ვიყავი და უბრალოდ ამის შესაძლებლობა სამერე ასაკში მომეცა რომ აგარაკზე გადავსულიყავი ბოლოს ძალიან მკვემ აწუხებდა იქაურობა და როგორც კი რაღაც თანხები შევაგროვე რომ აგარაკი გამერემონტებინა ისე რომ კომფორტი ყოფილიყო იგივე გამოვიქეციდან დავიწყე რაღაცა ჩხიკედელაობა იქ პირველი მიზანი იმის მე რაც ბუნებასთან ახლოს დავჭი იყო ამ მანქანის კემპერის აწყობა, იმიტომ რომ სულ მოგზაურობ, სუნთაში ვარ. მოტოციკლეტის სტილით შევიცვალე, გადმოვედი ენდუროზე, რო ბუნებასთან ახლოს რო ყოფილიყავ, იმიტომ რომ ახლა რეალურად სახლის კარიდან მეწება ტრეკი ისეთ ადგილზე ვცხოვრობ და ძალიან კომფორტული არის უკვე. მოტოციკლეტითაც სიამონების მიღება. Ну, ამანქანის აწყობას ალბათ თბილისში ვერ მოახერხებდი, იმიტომ რომ დიდი ადგილი სახელოს უჭირდება და ყველაფერს ჩემი მდგეთების მოღამე მაქვს. რაღაცებს სწავლობ ხოლმე, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ხელოსნებთან ურთიერთობა არ გამონდის, იმიტომ რომ არაზოს არ ცალიათ, არაზოს გულით არ გიკეთებენ, ну, ვიღაცები გიკეთებენ, ყველა ნომი ირას თავის თავზე. ჯობია რომ შენი თაკეთე ყველაფერი აქვს. მე ამის მომხრევარ ხომ და დავიწყე ამ კემპერის აწყობა. ეს კარავი იყო ერთ-ერთი სურვილი, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ჩემთვის უფრო სასიამოვნო არის ლამაზ ხედებზე ძილი ვიდრე რაღაცა სასტუმროში. Ну, ისიც кайა ხოლმე, რაღაც ზოგჯერ ურევთ ხოლმე, რომ შედივართ რაღაცა guest house-ებში, ჩებით, რომ იქაური კულტურა და ხალხი გავიცნათ ხოლმე, მაგრამ ну, ძირითადად ამაში ვცხოვრობთ ხოლმე და ძალიან კომფორტულია. Да, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ნაბიჯი იყო ჩემ ცხოვრებაში ქალაქიდან გადასვლა. აქვე არის ახლა რთული გზა, არ არის 15 წუთია თბილისიდან, მაგრამ ასე თუ ისე მაინც სოფელი ქვია და სოფელი წოდორეთია. გრადუსებში განსხვავებაც ბევრი არის, ჰაერიც ბევრი არის. 5-6 გრადუსია განსხვავება. ზღვის დონიდან რაღაც ჩემი სახლი არის 950-1000 მეტრზე. და თავისუფლად ვიტყვი, რომ არათიცინა 7-ა ცხოვრობ. აღარ მოწხებს ერთადერთი თბილისში ყოველდღე ჩავდივარ სამსახურის გამო და ოფისში მუშაობ გრაფიკული დიზაინერი ვარ და ნუ აი ამ პერიოდს რო გავდივარ ხოლმე და სამსახურს რომ მოვჩები ერთი სული მაქვს რომ ისევ გამოვიქცე ხოლმე და რაღაც ნაკლები დრო დავყო თბილისში განსაკუთრებით პიკის საათებში როცა ჰაერიც კი აღარ არის იმდენი მანქანა დგას ხოლმე ერთ ადგილზე უფრო მეტი ადამიანი ალბათ გავა ამ ქალაქიდან და განიტვირთება უკეთესი იქნება და დავაფასებთ ჩვენ თებს ბუნებას